პირველ რიგში მოგესალმებით. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება გამოიყენა დღეს სტრასბურგის სასამართლოს დიდმა პალატამ. საზოგადოებისთვის უფრო ცხადი რომ გავხადოთ, რა პროცესებთან გვქონდა საქმე. თავდაპირველად 2024 წლის 7 მაისს სტრასბურგის სასამართლომ ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამეზე გამოიყენა გადაწყვეტილება და დაადგინა მესამე მუხლის წამების აკრძალვის პროცედურული ნაწილის დარღვევა, რაც გულისხმობდა იმას, რომ ეროვნულ დონეზე ვერ მოხდა ეფექტიანი გამოძიების წარმოება. გარდა ამისა, ამ გადაწყვეტილებაში მხარეები მიუთითებდნენ გაერთიანების თავისუფლებისა და გამოხატვის თავისუფლების უფლებების დარღვევას. ვინაიდან მხოლოდ პროცედურული ნაწილის დარღვევასთან გვქონდა საქმე, აღნიშნული გადაწყვეტილება მიმართეთ დიდ პალატას, რომ კიდევ ერთხელ ემსჯელა ამ საქმის ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით და გადაეხედა ეგრეთ წოდებული მატერიალური ნაწილის და მე-11 მუხლის, მათ შორის მე-13 მუხლის დარღვევასთან დაკავშირებით. დღეს სტრასბურგის სასამართლომ კიდევ ერთხელ შეაფასა ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამის ფაქტობრივი გარემოებები და დაადგინა ძალიან მნიშვნელოვანი რამ. პირველი ის, რომ სასამართლომ განმარტა, რომ ამ კონკრეტულ დღეს მიუხედავად ცალკეული გადაცნობებისა, დემონსტრაცია იყო მშვიდობიანი ხასიათის და ცალკეული პირების გადაცნობები ვერ გახდებოდა საფუძველი იმისა, რომ დანარჩენი პროტესტის მონაწილე პირებს წართმეოდათ გაერთიანების თავისუფლების უფლება. შესაბამისად, სასამართლომ დაადგინა მე-11 მუხლის დარღვევა, მე-10 მუხლის დარღვევა ჟურნალისტებთან მიმართებით, ხოლო მე-11 მუხლის დარღვევა პროტესტში მონაწილე დემონსტრაციებთან მიმართებით, რომლის უფლებების დარღვევასთან დაკავშირებითაც ვდაობდით. რაც შეეხება მნიშვნელოვან ნაწილს, მესამე მუხლს, სასამართლომ დიდმა პალატამ დაადგინა, რომ გარდა პროცედურული ნაწილის დარღვევისა, სახეზე გვაქვს მატერიალური ნაწილის დარღვევა და მიუთითა, რომ გვაქვს არასათანადო მოპყრობის ფაქტებთან საქმე. მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ სასამართლომ დიდმა პალატამ განსაზღვრა ეგრეთ წოდებული სპეციალური საშუალებების, კინეტიკური საშუალებების გამოყენების წესი და აღნიშნა, რომ ეროვნულ დონეზე უნდა არსებობდეს რეგულირების ჩარჩო, რომელიც ზუსტად ზედმიწევნით განსაზღვრავს ამ კონკრეტული საშუალებების გამოყენებას და პირები, რომლებიც ამას გამოიყენებენ, უნდა იყვნენ სპეციალურად მომზადებული, გაწვრთნილნი, უნდა იცოდნენ კონკრეტული საშუალებების გამოყენებას, რა შედეგები დადგება და ამ საშუალებების გამოყენება არ უნდა იყოს მასობრივი, ესე ვთქვათ, აქციის მასობრივ აქციაზე კონტროლის მოპოვების მექანიზმი, არამედ მხოლოდ კონკრეტულ შემთხვევაში ინდივიდუალურად განსაკუთრებული აუცილებლობის შემთხვევაში უნდა იყოს გამოყენებული. რასაც ჩვენ ფაქტობრივ გარემოებებში მიუთითებით, რომ 2019 წლის 20 ივნისის აქციაზე, ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამის აქციაზე, აღნიშნული საშუალებები იყო მიზანმიმართულად გამოყენებული კონკრეტული პირებთან მიმართებით, რომლებიც თავისუფლად მშვიდობიანად აპროტესტებდნენ მიმდინარე მოვლენებს. კი ბატონო, მარიამ, როგორც ვიცი, ერთდროულად 26 მოქალაქის სახელით იყო, ხო, ეს სარჩელი. და რომ გითხრათ, კონკრეტულად რა დაევალა ახლა აღსრულების ნაწილში, იმიტომ რომ აი საიას თავმჯდომარის კომენტარი წავუკითხე მე საზოგადოებას, რომელიც ამბობდა, რომ მნიშვნელოვანია ახლა რომ ზედმიწევნით და სრულად მოხდეს აღსრულება იმის, რაც დადგინდა სწორედ ევროპული სასამართლოს მიერ. აი ამაზე გითხარით უფრო ფცლად. დიახ, პირველ ნაწილს რომ შევეხოთ, საქმეში მომჩივნები არიან 26 პირი. აქედან საია ეხრაკთან კოლაბორაციით აწარმოებდა 24 მომჩივანის მიმართ საქმეებს. კონკრეტული საქმე აერთიანებს 5 საჩივარს. რაც შეეხება იმას, თუ რისი აღსრულება დაევალა სასამართლოს, მნიშვნელოვანია განმარტოს, რომ სასამართლომ ყველა პირთან მიმართებით დაადგინა, რომ სახელმწიფოს უნდა დაევალოს მორალური ზიანის ანაზღაურება, რაც არის 656,000 ევროს ოდენობით და ასევე 4 პირის მიმართ დაადგინა მატერიალური ზიანის ანაზღაურება. გარდა ამისა, ამის მიღმა დეტალური ანალიზი არის საჭირო იმისა, თუ კონკრეტულად რა ფაქტობრივი გარემოებები შეაფასეს სასამართლომ, ვინაიდან საქმე არის ძალიან მოცულობითი, გადაწყვეტილება ამჟამად არის 150 გვერდი, საჭიროებს დეტალურ გაცნობას, რომ უფრო მეტად დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ კონკრეტულ
ვალდებულებებთან მიმართებით. კი ბატონო, აი ეს აღსრულების ნაწილში, მათ შორის რომელიც კომპენსაციებს ითვალისწინებს მარიამ, ეს ახლა ნებაყოფლობითი ამბავია ხო სახელმწიფოს მხრიდან, აი მაყურებელს რომ განვუმარტოთ, ანუ შეუძლია რომ საერთოდ არც ანაზღაუროს და არც თუნდაც რაღაცა კონკრეტული რეფორმების კუთხით ცვლილებები არ განახორციელოს, ხომ ხელისუფლება, აი ასეთ დროს რა ხდება მაშინ? როგორც ესეთი გადაწყვეტილება თავისთავად არ არის ნებაყოფლობით აღსასრულებელი, ეს არის სავალდებულო ხასიათის და სახელმწიფოებს ხელშემწყობ მხარებს ვალდებულება აქვთ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება აღასრულონ. პრაქტიკაში ჩვენს რეალობაში რა როგორ განვითარდება, ეს რა თქმა უნდა წინასწარ ვერ გეტყვით, რაც როგორ აღასრულებს სახელმწიფო, თუმცა წინარე პრაქტიკით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეულ ნაწილებში, რაც მაგალითად პირველი გადაწყვეტილების ფარგლებში სასამართლო მიუთითა კონკრეტულად პოლიციელებთან მიმართებით სანიშნე ნომრების არსებობა, რომ მათი იდენტიფიცირება ყოფილიყო შესაძლებელი, მას შემდგომ აქციებში გამოიკვეთა, რომ ეს პრაქტიკაში არ განხორციელებულა. ამიტომ ეს ნაწილი აღსრულების ნაწილი ეს არ არის ნებაყოფლობითი, ეს უნდა იყოს სავალდებულო, სახელმწიფომ ის უნდა გაითვალისწინოს და აღასრულოს, თუმცა როგორ განვითარდება, ასე ვთქვათ, დრო გვიჩვენებს ამასაც. კი ბატონო, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მარიამ სხვიტარიძე, საქართველოს ახალგაზრდა